გამარჯობათ. რაღაცნაირად ილხამ ალიევის ვიზიტთან დაკავშირებით თბილისში სამთავრობო შეხვედრას გულისხმობ. წინააღმდეგი არა ვარ, რატომაც არა იაროს. სხვებმაც იარონ სამუშაო ვიზიტით ჩამოსვლის და საქმის კეთების უფლება რა თქმა უნდა ყველას აქვს. მაგრამ ამ ყველაფერს არ უნდა დაედოს შირმა ხელისუფლებიდან, რომ თითქოს ისინი აი აგერ ფარულად, რადგან ყველაფერი ტელევიზორით არ შუქდება და არ იდება, დავით გარეჯის საკითხს აგვარებენ. ეგენი აგვარებენ ამდენი ხანი მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ბიზნესების, საკუთარი კეთილდღეობის და საკუთარი ქონების საკითხებს. ქართველი ერისთვის გაკეთებული მაგათ არაფერი არ უნახია. კატეგორიული წინააღმდეგი ვიქნები იმისი, რომ აი ესეთი ტემპით გაგრძელდეს მოვლენები და ქართველი ხალხის მოტყუება. Ну, ხა იქ რა შეეხება პრეზიდენტი არ იყო ინფორმირებული მეორე პრეზიდენტის ვიზიტზე და ესეთი როგორ გითხრათ, ახლა ურთიერთ ბატალიები მე ნაკლებად მაინტერესებს, როგორც ჩემი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. ყველამ კარგად იცის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსთან მიმართებაში რამხელა კონფლიქტია და რამხელა დავაარი წარმოშობილი ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან. და აქ ამ საკითხში ვერც პრეზიდენტმა, ვერც ხელისუფლების სხვა შტომ ჯერჯერობით გარკვევა და ამ სიტუაციის დარეგულირება ვერ შეძლო. ეჭვს გარეშეა აბსოლუტურად ყველა ისტორიული არტეფაქტით და ჩვენი სარწმუნოებრივი წესით, რომ დავით გარეჯი არის ქართული სამონასტრო კომპლექსი. ეს არც განიხილება, ეს ამ ბლოგის თემაც არ არის. რაც შეეხება ეს და ურთიერთდაპირისპირებებს და ამ სახელმწიფოებრივი თემების გამოყენებას, აუ თქვენ ძალიან მაგრა გიხდებათ, აი უფრო ცოლქმარ შორის დავები რო არის. მთელი ხელისუფლების ლაიტმოტივი, მორალი აი ამაზე გადის და კიცხართ მერე ბასილაშვილის ჩოგანში შერჭობილი და ან იმ დოროყაშვილის გინეკოლოგიურ ხვრელში მთელი ხელისუფლება და მთელი სახელმწიფო ციკ წაიყვანეთ რა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ხელისუფლებას არ შეექმნას ილუზია, რომ გაფანტავს ამ თემით იმ დამდგარ საკითხებს დღის წესრიგში, რაც შეეხება ქართული მიწის, ტერიტორიული მიწის ერთიანობას. თქვენ ძალიან ბევრს ვიძახოთ, რომ ჩვენი ხელისუფლების დროს ქართველებს მიწა არ დაგუკარგია, მაგრამ არა, ჩვენ კარგავთ ყველაზე უდიდეს სამონასტრო კომპლექსის მთავარ ადგილს, ესა ბერთუბანი. და ეს არ არის ის ჩიჩხიტურის ციხე. და ყველა მიცის, ეს რა ისტორიული მონაპოვარია და ისტორიული ადგილია ჩვენი ქართული ერისთვის. ეს არის ქრისტიანობის აკვანი. და არ დავიწყებ ახლა განმარტებას დავით გარეჯი ჩვენთვის რა არის, ქრისტიანებისთვის და ზოგადად ქართველებისთვის. ასე რომ მოვიდეს, წავიდეს ილხამ ალიევი, მაგრამ გამობრძანდეს ის ხარიბაშვილი და კეთილი ინებოს და გვითხრას, რაკეთდება ამ მიმართულებით. და საერთოდ დაუსვით ერთი ილხამ ალიევს შეკითხვა: დავით გარეჯი საქართველოა? ამდენი აქტივისტი რო ხართ, უკანალში შემძრვალი და ყვირი ხართ ბევრ-ბევრ რაღაცებს, რატომ არ დაუსვით ილხამ ალიევს შეკითხვა: დავით გარეჯი საქართველოა? მე გაქცენთ აგერ პასუხს: დავით გარეჯი საქართველოა? 1000 ცხიმიან თათარს, 1000 ცხიმიან ურჯულოს, 1000 ცხიმიან აზერს მოუნდება თუ არა ეს ყველაფერი? და ბორჩალოც საქართველოა, მაგენის გასაგონად ვიტყვი აგერ კიდე. დროის ფაქტორია ეს მხოლოდ და მხოლოდ. გმადლობთ ყურადღებისთვის.